Salmebit, kalmatonebda, patonebam, mi-e salmebi partis, tampus nebosada, sabatio, tauzomares, patom izinevene šuls, mi-e salmebi partis politicul sabčas sevreps, krilobis, delegateps, mi-e salmebi golas, mi-e salmebi kurs adoneps, hevandel krilobas, kansa kutrebič, oni partis, atieta sobit cevrs, da, asieta sobit hardam cevrs. Როგორც მოგეხსენება, დღეს იმართება პარტიის რიგარეშე მერვე ყრილობა. Უკვე დასრულდა ყრილობის სამუშაო ნაწილი, სადაც დელეგატებმა მოისმინეს პარტიის პოლიტიკური საბჭოს და სარევიზიო კომისიის ანგარიშები. Პარტიის წესდების შესაბამისად, ყრილობაზე ხელახლა უცვლელი შემადგენლობით დამტკიცეს და პარტიის პოლიტიკური საბჭოს და სარევიზიო კომისიის შემადგენლობები. Ახლა კი ყრილობა უნდა ერჩიოს პარტიის თავმჯდომარე. Როგორც საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია, პარტიის პოლიტიკური საბჭოს გადაწყვეტილებით, პარტიის თავმჯდომარის თანამდებობაზე წარდგენილია ბატონი ირაკლი ხარიბაშვილის კანდიდატურა. წესდების შესაბამისად, ხო, თქვენ გიუყაროთ ბატონი ირაკლის კანდიდატურას, ვინ არის მომხრე? Cum ar avea nariz ținăul de gheață, cum ar avea înșei cava. Dei din malobă, ertchmat, tamt cât se bulia, tauz do mariz pelse, baton irakli, care bașulis, ca în datora, ulos sau baton irakli, sau malobă scada ochi, sam tilen, bogați obisnuiți, premier ministri, stanu de obazer, nu mă ciuesc eu ca nas, od idei sa arme de ebi, mă utanac, tot baton irakli. Didi Maluba, eu și Mugesan nu vit coilas, eu sunt în partea Zdampus Nebels, va domni Zine Ioanișus, Cioeni Ojachis, Tito Usevers, Minda Maluba Gada Ghihadot, am udes în Dobistuis, Centus Didi Pativia, Tapasuke Bloba, Martuli Partia, Cartul Usnebis, Tavuș Dumare Darceva. Oreța Stertmețels, Cioeni Partii Zdampus Nebelma, va domni Zine Ioanișulma. Ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაციის დაფუძნებით შექმნა სახალხო პროცესი, რომელმაც შეძლო ის, რაც მანამდე შეუძლებელი იყო. დემოკრატიულად არჩევნების გზით დაამარცხა ყველაზე ანტისახელმწიფოებრივი, ანტიეროვნული, ქართველი ხალხის მჩაგვრელი რეჟიმი და სათავე დაუდო ჩვენი ქვეყნის განვითარების სრულიად ახალ ეტაპს. Ბოლო 12 წელში თემსოფლიოში უდიდესი გამოწვევების პოლიტიკური, ეკონომიკური, ჰუმანიტარული კრიზისების პირობებში საქართველოს არამხოლოდ შეინარჩუნა მშვიდობა და სტაბილურობა, არამედ არსებითი ტრანსფორმაცია განიცადა დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების, ეკონომიკური განვითარების, სოციალური თანასწორობის, ევროინტეგრაციის მიმართულებებით. Სულ კიდევ ერთხელ საზოგადოებას შევახსენო ვითარება, რომელიც ბატონ ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას დახვდა 2012 წელს ქვეყანაში. Ეს იყო ფეხქვეშ გათელილი ადამიანის უფლებები, ბიზნესის რეკეტი, პატიმრების სამება, უმუშევრობის მაღალი დონე, სოციალური სიდუხჭირე, ოკუპირებული ტერიტორიები, სრული განუკითხაობა და ქაოსი.
2012 წელს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა მთლიან შიდა პროდუქტი იყო დაახლოებით 27 მილიარდი ლარი. Წელს მთლიან შიდა პროდუქტი გახდება 86 მილიარდი ლარი. Ეს ნიშნავს, რომ ქართული ოცნების მმართველობის დროს ეროვნული ეკონომიკა სამჯერ გაიზარდა. Ისტორიულ მინიმუმზე არის უმუშევრობის და სიღარიბის დონე. Ფაქტობრივად განახევრდა სიღარიბე. 2012-დან შედარებით 9 მილიონზე მეტმა ადამიანმა დააღწია თავის სიღარიბეს. გატარდა მასშტაბური რეფორმები ეკონომიკის, სოფლის მეურნეობის, ჯანდაცვის, განათლების სისტემის, სოციალური თანასწორობის, სასამართლო მედიის თავისუფლების, არსებითად ყველა მიმართულებით. განხორციელდა ეროვნული, რეგიონული და საერთაშორისო მნიშვნელობის მასშტაბური პროექტები. Სწორედ ამ რეფორმების და პროექტების შედეგად დღეისათვის საქართველოს რეგიონში მოწინავე ლიდერია. Მე მინდა ასევე შევახსენო საზოგადოებას, რომ როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი მოვიდა ხელისუფლებაში, მაშინ საქართველოს არავითარ ხელშესახები შედეგი არ ჰქონდა ევროინტეგრაციის გზაზე. Სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების დროს მოეწერა ხელი ასურების შეთანხმებას, თავისუფალ ვაჭრობას, უვიზო რეჟიმს და ქვეყანამ შარშან დეკემბერში მიიღო კანდიდატის სტატუსი. Ჩვენი ქვეყნის შტამბეშ და პროგრესზე მეტყველებს ყველაზე ობიექტური კრიტერიუმები. ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევები ჩვენი ქვეყანა მრავალ მიმართულებით ლიდერობს. რეგიონის, აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების და ხშირად მსოფლიო მასშტაბით. არაერთი მაჩვენებლით უსწრებს ევროკავშირის და ნატოს წევრ ქვეყნებს. 2012 წელს დიქტატორული, უნდა ითქვას პირდაპირ, ჩაგრული რეჟიმიდან ქვეყანამ განიცადა საოცარი ტრანსფორმაცია და დემოკრატიზაციის 10-წლიანი პროგრესი საქართველოს სოფლიოს თითქმის 180 ქვეყანაში საუკეთესო ათეულშია. დღეს ჩვენი ქვეყანა ლიდერია კანონის უნებისა და კორუფციის თავისუფლების, ეკონომიკური თავისუფლების, სასამართლოს დამოუკიდებლობის, პასუხისმგებლიანი და ეფექტიანი მთავრობის, ბიუჯეტის გამჭვირვალობის, ფინანსებზე ხელმისაწვდომობის, ბაზარზე წვდომის, ინოვაციების მიმართულებით. და ერთ-ერთი უმთავრესი მონაპოვარი, რომელიც მოიტანა ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ, ეს არის უცხოეთი მშვიდობა და სტაბილურობა. დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან, ვირფასო მეგობრებო, პირველად გვაქვს უცხოეთი ხანგრძლივი მშვიდობიანი პერიოდი, რამაც შექმნა პირობები ეკონომიკური განვითარების და ხალხის კეთილდღეობის გაუმჯობესებისთვის. რა თქმა უნდა, ამ უდიდესი მიღწევების უპირველეს ყოვლისა მადლობა ეკუთვნის ჩვენი პარტიის დამფუძნებელს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. თული წარმოსადგენი არ არის, რომ 2011 წელს მის მიერ ინიცირებული ისტორიული სახალხო გამარჯვების გარეშე არათუ ეს პროგრესი იქნებოდა შეუძლებელი, არამედ დღეს ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხი იდგებოდა. შეიძლება გარანტირებული ითქვას, რომ დღეს ქვეყანა ომში იქნებოდა გახვეული. Და პირიქით, მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, რაც მანამდე მაქვს ნათქვამი. 2008 წელს, რომ ყოფილიყო ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება ხელისუფლებაში, არ მოხდებოდა აგვისტოს ომი. ამიტომ დღესაც მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ სწორედ ჩვენი პარტიის დამფუძნებელი, ბატონ ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება რჩება მშვიდობისა და დემოკრატიული განვითარების უმთავრეს გარანტად. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩემი პირადი მადლიერება გამოხატო ჩვენი პარტიის დამფუძნებლისადმი იმის გამო, რომ მომცა შესაძლებლობა ამ უმნიშვნელოვანეს პროცესების მონაწილე ყოფილიყავი. ორჯერ პრემიერ-მინისტრის, ასევე შინაგსაქმეთა და თავდაცვის მინისტრობის ხელმძღვანელის რანგში. ჩემთვის თანამდებობა ყოველთვის იყო საშუალება, რომ ემსახურა ჩვენი ქვეყნისთვის, საქართველოსთვის. დღეს მე მეამაყება, რომ საკუთარი წული შევიტანე ჩვენი ქვეყნის წინსვლაში იმ თანადგომისთვის, რაც მე მუდმივად გზნობდი კიდევ ერთხელ, მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ თქვენგანს, პარლამენტს, პარტიის ხელმძღვანელობას, თითოეულ წევრს, მინისტრებს, სამინისტროებს, საჯარო მოხელეებს. და ასევე მინდა ვთქვა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულ მადლობას იმსახურებს ჩვენი ხალხი, რომლის ნდობა და მხარდაჭერა ჩვენი ყოველდღიური საქმიანობის უმთავრესი სტიმულია. დღეს ჩვენ წინაშე ახალი ამოცანებია. შემოდგომაზე არჩევნებში ჩვენ დამაჯერებელი გამარჯვება უნდა მოვიპოვოთ, რათა გავაგრძელოთ ჩვენი ქვეყნის სწორი განვითარება. სურს ამ გზაზე
წარმოდებ უსურვო და ძმური თანადგომა აღუთქვა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატ ირაკლი გობახიძეს. Surpasul მეგობრებო, საქართველო დღეს, რა თქმა უნდა, კვლავ დიდი გამოწვევების წინაშე დგას ძალიან რთული გეოპოლიტიკური ვითარება მსოფლიოში. Სამწუხაროდ, ერთ-ერთ უმთავრეს შეიძლება ითქვას საფრთხეს ჯერ კიდევ რჩება ის ბოროტი ძალა, რომელიც 2012 წელს დაამარცხა ჩვენ ყველამ ერთად, ნაციონალური მოძრაობა. Და მანამ სანამ ეს კრიმინალური ორგანიზაცია რჩება პოლიტიკაში, საფრთხე არც არ დაწესულა. Ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ყველანი ვხედავთ, რომ ახლა უკვე აპრობირებული, მაგრამ განახლებული სტრატეგია შენიღბული, მოჩვენებითად დაშლილი ფორმით, თუმცა ყველასთვის ცხადია, რომ პარტია ნაციონალური მოძრაობისა და მისი სატელიტების სახით საქმე გვაქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან. იგივე ხალხთან, იგივე ანტიეროვნული ინტერესების გამტარებელ ბოროტ ძალასთან, ასე რომ 2024 წლის ოქტომბერში ჩვენ სხვა არჩევანი არ გვაქვს. Დამაჯერებლად უნდა გავიმარჯოთ, რათა არ დაუშვათ ომი და ქაოსი. ქართული ოცნება არის ერთადერთი ეროვნული ქართული ინტერესების გამტარებელი პოლიტიკური ძალა. არჩევანი ძალზნათელია, ქართული ოცნება ნიშნავს მშვიდობას, სტაბილურობას და განვითარებას. Მე კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ამ უდესინ დობისთვის. Მე ვამაყობ, რომ ვარ ქართული ოცნების გუნდის წევრი და მზად ვარ როგორც ქართული ოცნების რიგითმა წევრმა, ასევე ჩვენი ქვეყნის რიგითმა ჯარისკაცმა, მთელი ძალით მე მოახმარო ჩვენი გუნდის გამარჯვებას, ქართული ხალხის და ჩვენი ქვეყნის მსახურებას. Და მორიგდით გამარჯვებას, რომელიც ყველას ერთად გველოვდება 26 ოქტომბერს. მადლობა. დიდი მადლობა. ახლა მე მინდა სიმბოლურად თქვათ ყველას, რომ გამოუცხადოთ ხარდაჭერა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს ბატონ ირაკლი გობახიძეს. დიდი მადლობა. ხელობისგან აქვს სრული ლეგიტიმაცია და მანდატი მინიჭებული ბატონ ირაკლი გობახიძეს. კიდევ ერთხელ თქვით ბატონ ირაკლი. Მადლობა, ქალბატონებო და ბატონებო. Პირველ რიგში მინდა პრემიერ-მინისტრის პოსტზე ჩემი კანდიდატურის დასახელებისა და გამოცხადებული ნდობისთვის მადლობა გადაუხადო პარტიის დამფუძნებელსა და საპატიო თავმჯდომარეს ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ბატონ ბიძინა ივანიშვილი, თითოეული ჩვენგანისთვის არის იმის მაგალითი, თუ როგორ უნდა ემსახუროს საკუთარ ქვეყანას. გასულ წლებში გუნდის თითოეულმა წევრმა ჩადო თავისი წილი ძალისხმევა ჩვენი ქვეყნის წინსვლაში. Თუმცა აუცილებლად უნდა ითქვას, ის რომ დღეს საქართველოს აქვს დემოკრატია, მშვიდობა, ეკონომიკური წინსვლა და ქვეყანა მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი, პირველ რიგში არის ბატონი ბიძინა ივანიშვილის დამსახურება. განსაკუთრებული მადლობა პარტიის დამფუძნებელს ამისათვის. გამოცხადებული ნდობისათვის ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ირაკლი ხარიბაშვილს, ასევე მას მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო სამწლიანი უაღრესად წარმატებული მოღვაწეობისთვის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე, რამაც ჩვენს ქვეყანას უპრეცედენტო წარმატება მოუტანა. უმრავლესი მადლობა თქვენ. მადლობა პარტიის გენერალურ მდივანს ბატონ კახაკალაძეს, პარტიის პოლიტიკური საბჭოს თითოეულ წევრს, ხრილობის ყველა დელეგატს. ყველა ის მიღწევა, რომელიც ჰქონდა ჩვენს გუნდს და ქვეყანას უკანასკნელი წლების განმავლობაში, უპირველეს ყოვლისა იყო გუნდის უპრეცედენტო ერთიანობის შედეგი. ამ ერთიანობისთვის მადლობა ეკუთვნის თითოეულ თქვენგანს, თავრობის წევრებს, პარლამენტარებს, ადგილობრივი და რეგიონული ხელისუფლების წარმომადგენლებს, პარტიის რიგით წევრებსა და მხარდამჭერებს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანამდებობის დაკავება განსაკუთრებული პასუხისმგებლობაა. ქვეყნის შემდგომი წინსვლა ახლაც ჩვენს ერთიან ძალისხმევას მოითხოვს. ამ თვალსაზრისით გუნდის თითოეული წევრის ძალიან დიდი იმედი მაქვს.
Cei îngueles nu sunt oameni să parlamentul arcione, pentru că să-ți măsă hleobis, zlierim, hardage responsă, debit. Și în politicul gunț, să-ți scot obis asetim agalin doba, orieta, sormeițele și mdec, arconia. Dar ți-am nebuli, ar să parlamentul arcione, și zalien, didiu, bire de sabit ca un marge, trați ca hteba, sa puțuieli, cu el nici și mdgomiți în sulisada, ca în itare bistus. Am de germe, cu ideea, clasca un mereu, cartul este, mă practicul tău să-ți resit, ori îmi tavari misii, cei zile bai jos, cam hatul. Pirueli esaris pizigura da sulierat gamtlia nebuli, sakartolo. Esaris sakartolo, abhazeita da samachabloti, abhazeptan da oseptan ertet. Ta esaris sakartolo sa ați cartole pșoris, siketez lev sporotebas, ta siparulit lev sițulis. Eore esaris sakartolo, adamiani biscetul drobis europuli, tonit sakartolo sa dați arțerti adamiani arțhorobs, sigaribes. Casul samitului scandalului cartul Mahalfma Gamolina Udidesi Sibrsne. Ramat Amori Amocani Șesulebastan Peuradupro Paguahova. Titolul Cengani Salinskova Amocani Bisahtenisken Undai Gosmi Martuli. Cazul Tpiroba Sarovis Metauri Sanakši Ukola Priskava Keteb Rom Amocani Bisahtenaši Čemit Lili Ševitan. Idevart Hol Alubaski Htit Kamuc Hadebuli Tobistis Kisuret Carmate. Suhrumesi Malubi. Am înțeles, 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 am înțeles